მხოლოდ ერთ ცალი კაბრიო 370-ია საქართველოში. ჩემი 370 ზეტი დავათვალიეროთ. ზუსტად იგივე მდგომარეობაში როგორც ჩამოვიდა, გაკეთება ჯერჯერობით არ დამიწყია. ვაგროვებ ნაწილებს, რაც შეეხება დაზიანებას. ვიზუალურად მხოლოდ ბამპერი არის, დანარჩენი ლაქის და საღებავის მდგომარეობა კარგია. ტორპედოს აირბაგია გახსნილი. გახსნის მიზეზი არის ის, რომ ცხოველს არის დაჯახებული ზუსტად აი ამ კუთხით, ქვევით ნორმალურადაა ყველაფერი. ველოდებოდი, რომ რადიატორები იქნებოდა დაზიანებული და ასევე სავალი ნაწილიც, მაგრამ ვიყავით რაზვალზე და ყველაფერი რიგზეა. ღვედია გახსნილი, ეს სტანდარტული მომენტია, საჭესი აირბაგი მჭირდება. უკანა მხარეც კარგად გამოიყურება. გასარეცხე უბრალოდ და მოსაღამოებას ველოდები. დისკები თითქოს სიმპათიურად გამოიყურება, მაგრამ მაინც შეცვლა მინდა. საბურავები ძალიან კარგ მდგომარეობაშია. ოთხივე ტენტიც კარგად მუშაობს, მაგრამ მამინდებია საკმაოდ ცუდი. მთლიანობაში რაც ველოდებოდი, იმაზე უკეთეს მდგომარეობაში ჩამოვიდა. ფერიც ძალიან მომწონს. ძრავი 3.7 330 ცხენის ძალით. არც ძალიან სწრაფია და ამავდროულად არც ნელი. ავტომატიკა არის. მექანიკის დიდად სურვილი არც ქონა, იმიტომ რომ ეს ავტომობილი სასრიალოდ არ მინდა, უფრო საკატაოდ მინდა ქალაქგარეთ. მთლიანობაში მომწონს, განსხვავებულია იმით, რომ მხოლოდ ერთ ცალი კაბრიო 370-ია საქართველოში.